გამარჯობა მეგობრებო, ძალიან ცოტა დამრჩა რომ ეს ბედის დროპები შევავსო და ვნახოთ რა кейსს დაგვიგდებს და ასევე მერე იმ кейსში რა სკინს დაგვიგდებს. მოკლედ, ყველა სიმპლი გახდა ამასობაში. იმედია რომ XP გვეყოფა. ეს ჩემი მეორე არხია, რომელიც აუცილებლად უნდა გამოიწეროთ და ვიდეო დაალაიქეთ. როგორც იცით, ეს რუბრიკა გრძელდება მანამ, სანამ მე დანას არ დავაგდებ აი ამ кейსიდან, რომელიც ბედის დროპიდან, ბედის დროპი დავარდება. კარგი ხარ. ნახოთ რას მოგვცემს, რას მოგვცემს, რას მოგვცემს, რას მოგვცემს. რა кейსი ეს არმორი პასი, ცოტათი შეივსო, ხუთივე მაქვს ნაყიდი, აღარ გვინდა ჩვენ. აბა, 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 იშვიათი რამე. რეკოილ кейსი და ეს ახალი კოლექციიდან იყოს ჯანდაბას და ჩვენ recoil case-ში უნდა დაგვიგდო, ახე არც ერთი სკინი არა მაქვს. საშინელებები არის, ვინმემ დამიტრეიდეთ მეგობრებო, სკინები არ მაქვს. მაჩუქე ერთი სკინი, ჯითუჯი. წავიდა. აბა, აქ ამოდის ვაის თათმანები და ბარემ დავასრულოთ რუბრიკა. მოთხიც კი არ დავარდა. დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი. ეს იყო ჩვენი ბედის დროპების შემდეგი ეპიზოდი.